და ახლა გადავდივართ ჩვენ ჯილაზე ხორბუდაზე ანუ მეინდისზე უღაზე ავარკერძე დავიდა არა კიდე არ ვიღაცმა რა ეს გაუშვეთ ოპა შენი ჯირიმე საკმაოდ აგრესიული აი ხაშლავა გამერჩა აგრესიულობაში გულისხმობ ძალიან პრინციპულ შემეშინდა ძალიან მამაღალს და ძალიან შეუპოვარს და უკომპრომისოს ერთამი გააჭერე არა არ დამ просто мимикис мешиния ძმა უკვე არ აქ ამას რო აკეთებს რა აწება შიგნიდან იჟოგა გაჭერდი აგეზვაო ხომ არა просто საკე ძმაო აგე მეშინდა შეხედე იჟოგა აბა რა მეორე დიჟონი მოუვიდა იჟონ აგორე ძალიან პრინციპულს და არ არის ეს იჟოგა ეს თუ იჟოგა არა ხოლმე გადარკა ზურგზე აკეთე მე მაქონმე როცა კეიპობ რა მეორე ძვირს რომ დავლევ ეს უკვე ჩემო ძვირფასოთ არამედ ინახენო ერე 30 საათგზელოზე რა აშე გენაცალე აა ეს არის ხიზელი ახლა გადაცემაში არა ბიჭო შეხედე არა ეს ეგ ხომ არის პროსტა სახეს რო იღებს მართლა მეში და ამ დროს აი ეს აპი ეს უნდა ისწავლოს როგორც მიშა ცხვირის მოხოცვა ეს ჭამის პერიოდოშია აქ ახლა შენაო ფხიზელიო მაგრამ არა ეს ჭამის პერიოდოში არის აი ახალი და ჭამია გადა გვერდმა შეარგო ყვებითი кайფი აქვს წავიდა აი ნახე გულისხმობ ძალიან პრინციპულს და ძალიან ხმამაღალს და ძალიან შეუპოვარს და უკომპრომისოს. იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები ამარტივებენ და სამართლიანთაც ამარტივებენ ვითარებას რა. რაღაცები არ ესმით ხოლმე. გაჭირვებულ შეერ ადამიანს არ ესმის რაღაცა გრძელი წინანდებების. მაგრამ უნდა იცოდეს ზუსტად შენ რომ მოიგებ რა უპირატესობას მიიღებ იქიდან. ამიტომ წარმატები საწინდარე გინდა რუსთავში და გინდა შემდეგ არჩევნებში ხატა და დაქცეულა მოგდებულ ქვეყანაში ყოველთვის არის აგრესიული და პრინციპული საარჩევნო კამპანია. იმაზე მეტი აგრესიული კამპანია, რაც ნაცებს ქონდათ, მეტი არ შეიძლება და რა მიიღეს საპასუხოდ? შეჭრები, დედისკლები, საკუთარი შეერა. არა, მაშინ გუბაზი არ იყო დამგეგმარებელი და იმიტომ თქვენი გუბაზი ზოგადად კრიტიკულ სიტუაციაში როგორი აგრესიით გამოირჩევა, ამიტომ ის მისამართით. აგრესიით არა, მე ვიტყოდი უფრო კორექტულად, ბრძოლის უნარია. ბრძოლის უნარია, კი. მაგალითად ღალატს შენ ვისასწავლი, როდესაც ყველაშულს მიმართ. ერ აი ღალატი. მე ღალატი როგორ უნდა მასწავლო? მაგალითად მელიას. აჰა, ნიკა, ლამპას დაუციე. ღალატი არის კაცო ჯარიმა. ნიკა, ლაპარაკი გაასწავლე. ჯარიმა, ჯარიმა ღალატი. ლაპარაკი გაასწავლე. კიდე გვაქვს, კიდე, კიდე. იჟოგა გვაქვს კიდე, ვიცი. დავიდე, ჩართეთ. ჩვენ ისეთ რეგიონში ვცხოვრობ, ჩვენ არ ვცხოვრობთ ევროპაში, ეს ვერ გავიგეთ ჩვენ რა. ბიჭო, რა არის? ევროპაში თუ არ ვცხოვრობთ, ანუ ევროპა თუ არა ვართ. რა ევროკავშირი რა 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 ბიჟენია? აი, უბრალოდ დებილი არ არის ახლა. ბიჭო, ეს ხო ნაპოლეონია კავკასიის საკითხებში. არა, ევროპა თუ არა ვართ. ე ჩვენ არ ავართ. ხომ რა ეს არის ნაპოლეონი კავკასიის? აა, საკუთარ თავზე წინააღმდეგ. ანუ ახო ისლამთან მოლაპარაკებებს. აა, ამერიკა მან დაუშვა ახლო აღმოსავლეთ. შეცდომა რომ გუბაზე არ ყავდა ჩართული. მე მგონია რომ ფიად ეჭქვეშ აყენებდა ჩვენს ყველა თემას. ევროატლანტიკურ კურს აყენებს ეჭქვეშ, მე მგონი. თუ არა ფეხებზე კი. ბიჭო, რა პრობლემაა? არა, ეხა მე გეტყვი თუ გინდა რა. არა, არა, რეალობა როგორი არის? რა ძალასთან ერთადაც არის? იცის რომ იმის არჩეული გეზი და რაღაც იმათ ევასებად ევროპა, მაგრამ ეს თვითონ აანალიზებ. მე ვის რა თუნდი ვარ ევროპაში? არა, მომხედეთ რა. ხაშლაბა ევროპა. ანუ მე რა შუაში ვარ ევროპაში? მაქსიმუმ ესეთი ჰაბიტუსით საქართველოსიც კი ვიზავიდო და მაქსიმუმ ალბანეთის რაღაცა იქეთ და სულ არა ამას უნდა ერთი არაბეთში არაბთა ემირატებში ერთად გამიშვა ამას უნდა ძმაო აი აკაური ხო იცი ესენი ჩრდილო კავკასიური ესენი რო არის აუ რა მაგარაცა დროს დაარებები აი ეგეთში არაბეთში მაგარ ბიზნეს დაატრიალებს აქედან ჩაიტანს ლიმონადს წყალი უჭი წყალი წყალი აუ რა იქიდან წავიდეს ნავთობს აუ აწობილია გუმენა ხას გახსნის. დავიდე. თან რაჭველია. ჩვენ ისეთ რეგიონში ვცხოვრობ, ჩვენ არ ვცხოვრობთ ევროპაში, ეს ვერ გამიგეთ ჩვენ რა. ზოგი ევროპაში აპირებს ცხოვრებას ასე უაპელაციო და ზოგი კიდე აზიურ იმაში არის, ხო? ჩვენ კავკასიაო, ჩვენთან სხვა სიტუაცია. აქ სისუსტე არის სიკვდილის განადგურების თოლფას. ევროპაში შეიძლება იყოს პატარა ჯუჯა სახელმწიფო ანდორა ლიხტენშტაინი, სან მარინო, ლუქსემბურგი. კაცული ხმას არ გაქცევს, მაგრამ აქ სისუსტე ზოგადად ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც სიკვდილის თოლფასია.
ნახეთ როგორ მოიხსნა ბადრეს, ხო? ძალიან კონსტრუქციული. ძლიერი არის გუბას სალი. აქაც რაღაცა ძლიერი გაკეთა, ჭამა სუფრული დიჟენია გაკეთა. არა, ყველაზე ძლიერი არის. ოსტამი და გაჩვენო რა. და არ გაატარო. სუფრული დიჟენია პირი რომ მოიწმინდა. აბა, აიღო ეხა იქნება. გავშეთ. ბაჩური გასარ გაქცევს, მაგრამ აქვს ის უსა. აძღრობის დიჟენია. ზოგადად ქვეყნის ინგლისთან და ქვეყნის გარეთაც. აი. სიკვდილის თოლფასია. ნახეთ როგორ მოიხსნა ბადრეს, ხო? ძალიან კონსტრუქციული კონსტრუქცია. და ეთქვა შეკჭამენ პოლიტიკოსები ბადრი, რომელიც ორიენტირებული. აი, გააჩერე ერთსაბი მე მახსოვს. ეხა თავდება. ძაძრო იყო შეთანხმება, მაგრამ რა უნდა შეუთანხმდე? არ მოდიან არანაირ შეთანხმება. მე მახსოვს ერთხელ გუბას სანიკიძე განიხილავდა ესე იგი ოცნების დეპუტატების ნიშანთვისებებს და მოაყოლა რომ მე ყოველას ვიცნობ, იმიტომ რომ ერთ-ერთი პირველი კოცი მე ვიყავიო რა და მე პოლიტიკურ პროცესებში ჯერ კიდე როდიდან ვარ ჩართულიო. მე დაიწყო ამ დროს ჯერ მაცადე მიშას წინააღმდეგ იყო თუ მიშასთან იყო? არა, მიშასთან არის უკვე და მე ოცნების დეპუტატებს ბოლშევიკებს ებრძოდი. მე ოცნების დეპუტატებს ვიცნობ, ხო, შემწვარსო, მოხარშულსო, სიუადო, ამარიო და გაუშასო პრა. აუ, მოხარშულსო, ესეცო, ბაიმაში, ბაჟეში. ეხა აქ არის, მე წამყვანი ეუნება ბატონო გუბაზ იმაზე საუბრობთო ოცნების დეპუტატებს. აა, ვსე, ვსე და გაუშასო. არა, ეხლა უყურე როგორ არის. ხო და ეხა თვა თემაში. არა, ეხა არის ჭამის პერიოდში, მართალია. საჭველეს მაგით არ ახსენებს. ხო და ეხა შია? არ შია, პირი პერედოზია. მო კაი სახიკლიდან არის მისული. გუბას რას შია? შეიძლება იქიდან არის 15 წუთით გამოსული. ო, ეგა იგი რაღაცა. აგიბრუნდები. არ დაშალოთ სუფრა მოვდივარ. ერთი წუთი რაღაცას ვინაპარაკებს. რაღაცას მე წარ ვიცი კაცო თვითონ. კაი, ეხა არის მაგა რაღაცა საკოს გაუშვოთ აბა. მარტივი ფორმულა ოპოზიცია უნდა მოახერხოს შეუძლებელი უნდა მოახერხოს შეუძლებელი რა ძალიან მარტივად წდება ეს ამბავი რა უარი უნდა თქვან თავიანთ პარტიულ ლიდერ უდაშლია კი ბატონო გადაწიონ უკან და დიდი მოძრაობა გაკეთდეს ამის გამოცდილება შეფათაშორის საქართველოსი სუ კოალიციები იდებდა უბრალოდ არა ისეთ კოალიციები როგორც ამ ფერადი საქართველო და რა კარგია ფერადი და განსხვავებული აზრები გვაქვს ჩვენ და არ უნდა ამ ხალხს ეს განსხვავება. სადაც მარტო საქართველოსიც რომ არავიღოთ ხომ სოფიო ისრაელში არ იყო მარახი იყო ლიკუდი იყო ერთობები ყოველთვის უნდა ქონდეს შემდინარე და გამდინარე ვიღაცა შედის ვიღაცა გადის პოლიტიკური ჯგუფები კერძო პირები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ხარს უჭერენ საზოგადოებრივი ცნობი ცენზის ქონე ადამიანები ასეთი უნდა გაკეთდეს და მოძრაობა მე რომ გითხოთ საერთოდ არაფერი სახელი არ უნდა დაერქვას მარტო ეს უნდა დაერქვას მოძრაობა ნაციონალური არა ა ტეხავთ ნაციონალური მოძრაობა ბიჭო ჯერ მოძრაობას დაარქვევი და მე ნაციონალური შემოაპარებ ხო გამოხდება რა მისა ოი არ ვიცი what wants him more გინდა მეტის ნახვა და კლიკე ნაციონალ დებილი გეკბა მაგარი რამე თქვა ნაციონალურ მოძრაობას წინ მოაშორა ნაციონალური ბიჭო დავარქვათ მოძრაობა მართლა დებილები გონიათ ამას რა ძაასლაბი ეხა ყველამო თქვენი პარტიები 11-ო და ისო რა ქვია მიშას მიშას მე მოკლედ ეგეთი რაღაც მარკეტინგის ისტორიაში სწორი რაღაცაა ეგ ნაციონალური რომ მოაშორდა მოძრაობა დატო აი ვისატყვი გავინახო ზი ფეისბუქი იყო და მე ფეისბუქ გახთა და მაგ მაგალითით შეიძლება ალბათ არა მე იცი რას ფიქრობ შეხედე ტევე პირველს ვინ უყურებს ოღონდ ვინ უყურებს იგულისხმება რა რახა, როდესაც შენ ტევოპრელს უყურებ, ტევოპრელისგან იღებ ინფორმაციას თუ რა ხდება ქვეყანაში, ტევოპრელისგან იღებ ინფორმაციას თუ ინფორმაციას არა ანალიზი ქაურს უსმე, რომ აი ამა თუ იმ პროცესის ავკარგიანობა როგორ უნდა შეფასდეს. მე მესმის მთავარ არხს ვინ უყურებს რა. იმიტომ რომ მთავარ არხს ნიუსიც ძალიან მაგარი აქვს, ანალიტიკაც ძალიან მაგარი აქვს, შეშლილები არიან და ვაფშე ძლევთავიანი ტიპები. ოკეი. აი ტევე პირველი ესეთი არხი. აი გუბაზი რო ყავს სტუმრად, ეს წამყვანი. იმაზე რო აკეთებ და სიუჟეტს ცესკოს თავჯდომარეზე რო ამის მათემატიკის მასწავლებელი ალბათ საფლავში ბრუნავსო და მასწავლებლის და საფლავი გადაიყო ბიჭო მათემატიკის მასწავლებლის. მიშას წიგნის რეცენზია რო გააკეთა? ხო
ხო, რო ძალა გარეო, მე ყუას როდე, ხო, აი ეს ტიპი აქეთ ელაპარაკება გუბას სანიკიძეს. ეგ ინტელექტუალია. და გუბაზი რას ამბობს, მაო, აქ ხდება სინტაქსური ჯოჯოხეთი არის, რაც აქ ხდება. ბრუსლი ხო გახსოვს რო ბაზროს? გუბაზი ძმაო არის. ალივით უნდა იყო, ერთხმა მე. გუბაზი არის უდიდესი ტიპი. ესენი ვერ მივლენ ამათა 5 წუთით არის გამოსული სუპრიდან. რო აქ რაღაცა მობოდოს თვითონაც ავტოპილოტზეა ჩართული, რასაც რაღაც პირიდან გადმოვა ამბობს რა. ტურკია ძალიან უსახური ყავთ სხვა შორის. ტევ პირველისგან არ მომწონს მე. მეგობრებო, მოდით ახლა აქ რაღაც დასამახსოვრებელი ამბობს. ის რამაგარია ამ ტიპს ყუას. ის რამაგარია კვერჩენ არა რაღაცა ფინანზე თუ რაღაც. ხო, რომელი კვერია და ჭხილაძე და რაღაც კვერჩენ კვერენ ჭხილაძე. ხო. ის ძალიან მაგარი ტიპია და გუბა სხვათა შორის მაგრა ცინიკურად ეკზეოდა, ცოტა რო ეყიმებოდა. აკრამინდა. მაგარი არის გრიგოლია და გუბაზი, კაი გრიგოლაძე. გრიგოლს, გრიგოლიას, გუბაზი გრიგოლიასთან, გუბას გრიგოლიასთან ეხსნება ეგზისტენციური ფანჯრები და ქარაგმებით ლაპარაკობს რა, ჰიპერბოლებით და რაღაცეებით და გადატანით მნიშვნელობებით და მეტატექსტით ბაზრობს და ეს უშუალოდ არაფერი არის და ვინ არის სახელი ვითხარი ჩარტა და დაგა გუნში სახელი გვარი ვისაბაკი პაროლი